სუფსის პირას ჩახვევ. ბიჭებმა თქვენი კიდეით პაპიროსი მოიცვა. სამამულო ომის წლები, ქართული სოფლის ცხოვრება, სოსოიას და ხატიას გულწრფელი სიყვარული და ვენეციის გზატკეცილზე მცხოვრები 14 წლის სოხუმელი ბერძენი იანგულისა და თბილისელი ჯემალის ურთიერთობა. ეს ნოდარ დუმბაძის მოთხრობების ის ეპიზოდებია, რომლებიც ქართული თეატრის სცენაზე არაერთხელ გაცოცხლებულა. თუმცა ამჯერად მე ვხედავ მზესა და ჰელადოს მოზარდ მაყურებელთა თეატრი ავტორის 95 საიუბილეო წელთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე ათენში გააცოცხლებს. სანამ ვერ ცოცხალი ვარ, პიქში სული მიდგი. ვერ ეხისტები, ჩემს ძისქვეში დაფული ჩადის ჩემა. ვენ ამ წუთას რეპერტუარში გვაქვს 4 სპექტაკლი ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებების მიხედვით, მაგრამ ის რომ აქ უნდა იყოს უფრო საიდიო საღამო, აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა რაღაცა ორი ხაზი, სოსოია და ხატიასა და ჯემალო და იანგულის ხაზი, სადაც აი ფინალისკენ არის, რომ იანგული დაბრუნდა საქართველოში, ანუ სოხუმში, როგორც არის და ასევე არის ხატია დაბრუნდა, როცა ექიმისგან მოდის და ის ნამდვილად უსინათლო დარჩება. აი რაღაცით აი ეს ორი ამბავი ერთმანეთს დავაკავშირე და პარალელურ განვითარებაში მიდის. ხატია თუ გინდა აი ეს ყოველთვის. ანუ მე ხო კი შეიძლება გავწეი. მე ზიანი გული. ასე ქვია დადგმას, რომელიც ამ ორი სპექტაკლიდან ნაწყვეტებს აერთიანებს. სახელი სიმბოლურია. ეს ის გულია, რომელიც ნოდარ დუმბაძის სიყვარულით სავსე ნაწარმოებებში დღემდე ძგერს. სათაურში გამოტანილი მზიანი გული თავისთავად არის ერთგვარი სათქმელიც თეატრისგან, რომ ჩვენ ადამიანური ურთიერთობებით, აი იმ საოცარი თვისებით, აი გულუხვობით, თუ შეიძლება ასე ითქვას, რა გულუხვობითაც დაგვაბერტყა თავს ქართველებს ნოდარ დუმბაძის ნიჭიერება, ჩვენ შევეცდებით, რომ აი მაქსიმალურად ეს მივიტანოთ იქამდე. მოლოდინი დიდია. ათენში მცხოვრებ ქართულ ემიგრანტებთან შეხვედრა კი დასისთვის ძალიან საპასუხისმგებლო. მე ვთამაშობ დეიდანინას ჰელადოსიდან არაჩვეულებრივი. ყველასთვის საყვარელი მოთხრობაა ეს ჰელადოსი. ძალიან სახალისო ისეთი სცენა გვაქვს, ასე ვთქვა, თვითონ სპექტაკლშიც ეს გამორჩეული სცენა რაღაცნაირად. კარგად ვჩხუბობთ ბიჭები და მე. მივდივართ ქართველებთან შესახვედრად, სხვათაშორის ნერვიულობ ძალიან, იცით, ემიგრანტებთან შეხვედრა არის განსაკუთრებულად ესეთი სენსიტიური, აი რანაირად ვაიმე როგორ იქნება სამშობლოდან გადახვეწილი ხალხთან შეხვედრა და ურთიერთობა. სამშობლო უფრო ღრმადაა, უფრო შიგნით, ამბობს ნოდარ დუმბაძის ერთ-ერთი გმირი იანგული. 21 ოქტომბერს მოსაყურებელთა თეატრი სამშობლოსგან განშორებულ ქართველებს ჩვენს მზეს ჩაუტანს და ერთი დღით დიდ მონატრებას შეუმსუბუქებს.